გამოგებარია. რო აი მიშა ამას გააკეთებს და მეტი ვერავინ და ჩემთვისაც გამოგებარია რა. ის მინდა განახო. ახლა აქ დაწერე? ხო. გუში ღამე არ მეძინებოდა და გამეკვირატო ბიჭები რა, რომ იმიტომ რაღაც სიკვდილი ვახსენე, რაღაცა. ეგეთი რაღაც დავწერე. მინდა წაგიკითხო შენ ხშირად გიკითხავ ხოლმე ჩემ ლექსებს და რა გინდა რატომ დამიფრთხე ძილი? ძილში ვიყავი ზეგარ დაქმნილი. ვიყავი იქაც, ვიყავი აქაც, გავესაუბრეს უკვე და ძნაკად. გაბრწყინებულსა როგორც გენებოს, გადავეხვიე ნინუსის, დებოს, თვალის პაჭუნი ვესროლე ბანდუს, თავს წამომარგა თოფჩიკა ამ დროს. გადამეხვინენ კოკა გოგია, კოკა იქაც ხომ პედაგოგია. ქუცო შოთიკო სულ გალაკული სიცოცხლით სავსე ჩემი კაკული. ნიკა მიტუშა ნორა შავი და კიდევ რავი, და კიდევ რავი. ვიფიქრებდი, რომ ეგეთი რამე მოხდებოდა, რომ რუსები დაგბომბავდნენ და საერთოდ ვიფიქრებდი კი არა, იმაშიც არ იყო რა. ფანტაზიაში. აი ეს როგორ უნდა წაგეყვანა საქმე, რომ აქამდე მისულიყავი რა. და უსინდისო, ახოდო გამოდიან და იძახიან, რომ ომი ჩვენ არ დაგვიწყიო. აი წიაწეს ეხა ყარყარაშვილი ტოჩნა, აი ამაზე ამ საათზე, ამაზე ამ წუთზე, ამაზე ამდენი გრადი გაუშვეს. ან ეთქვათ რომ ან გადით ამას ვიწყებთ, რას ვისვრი თუ იმას ვისვრი. პირიქით, რუსთავი ორი აცხადებდა. არა, წინასწარ ბიჭო რა, ვერ გავიგე რომ ამ ადამიანმა რაღაცა უემზადოს ამ ბიჭო, აკონტროლებთ ვიდრე. და თან მერე ყველაზე ის რომ ეს ჯარი ჩვენი გამოვიდა და ეს ხალხი დარჩა რა. ადრე რომ საცოდაო შემოქვეყანა, მონასტიკი ბრძოლები გელის რა. წარმოგიდგენია რომ ვინმე შეიძლება წავიდეს მაგასთან დიალოგზე? ინტელიგენციის წარმომადგენლები ყოფილან შემოგვიშინდნენ და თავიდან იწყებს იგივე პროცესი. შეჭება ოღონდ მაგათი მხრიდან. ის ვინც არის თქვათ ამის ისა ხო ის ადამიანები ისინი თვითონ უნდა იყვნენ ერთმანეთ რაღაც გუნდი თქვათ ერთი კაცი თუა ძნელია ეგეთი რაღაცა ხო? ბიჭო, სპორტი სხვა არის, სპორტში სხვა სული ტრიალებს და მით უმეტეს რაგბიში რა. ეხლა მაგას რა რას ლაპარაკობ? მე მაგას ვერ მოთხოვ რა, ბიზნესმენს და პოლიტიკოსს ეხლა რეგბისტის სულისკვეთებას. ვერ მოთხოვ რა. სხვანაირად არის გაზრდილი. პოლიტიკოსს რატო ვერ მოთხოვდო? ვერ მოთხოვ, იმიტომ რომ პოლიტიკოსია. ამ მოცემულებაში ვერ უნდა მოთხოვო? ამოცემულებაში უნდა მოთხოვო. ჩვენ რაშიც ვართ ეხლა, მამი დედავატირე? აი ეხლა კი არა მთელი ეს ბოლო წლები. აუ იქ მიშას მიაწერე რა თვითონ ქვია რა. ინდოური გამოუშვით საღოლიდან. რაშია? სიმღერაში არ დავწერე ვერი ვარ. ჭიჭიკო ბიჭიკოს სიმღერა რა. ინდოური გამოუშვი საღოლიდან. საქართველოს პრემიერ-მინისტრი გრიგოლ გალობიშვილი კვლავ საავადმყოფოში მოხვდა. გაუბედურებაა ჩემი და თვალებში ნაცარი და შეიხარდა ახლა რომ აი ნუ იმის მერე რაც პრემიერ-მინისტრი გახდა დიდი გახდა თორე მაგრამ სასალამათი კაცი იყო. გაცილება შეჭამი მედო including breakfast-ია რა. კამერაში ვარ მოგელი მალე დედიჯან შეიყვდები დედიჯან მაიტარა მე აცხოვრების ნახევარზე მეტი ციხე გავატარო უნდა ეს სიმღერა რო აგრძალეს ეგ იყო მაგარი. რასე კომუნისტებს არ აუგზავია? აა, სწორ გეუნები რა. მოხსენით რადიოდანაცო, რესტორნებიდანაცო და ყველაფრიდან. მაინცო ჩავიცვათ თო. და ხო არ მასიჟობ. იპრაგულკეთ. That's პრამორე. მესამე დღე მიიწურას. ფახ, გამარჯობათ, გამარჯობათ. რა არის რა? ჩემი გაკეთებული საფერფლე. ლიმონისგან, ლიმონის რა, ლიმონია კანი რა. ჩალოს დაჭერა კიდე მესმის, ეხა დაუშვათ, ნუ რაღაცა უნდოდა და რაღაცა და ეძებდა რომ ფორმას როგორ დაეჭირა და ისა და ნუ ტელევიზიიდან მაინც ნუ თავით ყიოდა ამ ტიპისგან, მაგრამ აი შენ დაჭერის ამბავი და აი ვერანაირად როგორც რესტორანში გადასვლა. როცა საბუთები შეამოწმეს, ხო რომ ნახეს ქსივი ხომ ქონდა ტელევიზიისა. ნუ დირექტორიო და. ნუ ვიღაც შეატყობინეს, რა, დირექტორი გაიჩიტა. ვინაო? მე როგორ იცი ერთ წუთიო რა, აი დირექტორი 5 საათის მერე დაწერეს ჩემზე ისა. ის დესნაური გაქრა და გაქრა იმის მერე, ხო? სად გაქრება რა? სად გაქრება? ექაური რო არის, ისე ნეტა ვაფშე. არ ვიცი, სად არის? არც მომიკითხია ისე. ჭორჭორის დონეზეც არ ვიცი. სად არის? ეხლა ძნების მშენებლობაზე რამდენი ხარჯება ხდები და როგორ ის არის. სად? ხდები კი რომ ვიცი. აი მაშინ ვერ მიაწოდებ რა, შენ თუ იქ არ გაიასნო მაგასთან რა. რას ლაპარაკობ? ბოლო საკნის მხრივ შესაძლებელი საგანია რა, მე გამოვედი ხუთინეულიდან, მე გამოვიდა ალეკო დავითაშვილი. კავშირი მალე გამოხვალ რა. თუ არ ყავს ვინმე რა, რომ იცოდე რომ გაიგებს რა, რასაც ეთქვა. ბიუჯეტი წერ წერას რა. რომ და გადმოცე რა, იმას გადმოაქვი, გაიგე? ეგ იყო გუშინ რომ დავწერე კადრას, ეს არ გიკითხე. არხის თქვა გაშენებულას. ეს რა თემდება, ეს მაგარი მოარხა. ეს არის ჩემო კარგო ამერიო. ანსამბლი 75? ვიყვარქვია. დროზე ეხლა, დროზე. დროზე რა მიჩალიცი. უიდე დაჩქა. ორი? არ არის დრო. რეჟიმში სხვა გემოაქვს. ციხე. ძველი ივერია. ყველაზე მაგარი გაზეთი საქართველოში დღესაც. რაღაც იმდაური ბუღატისაც ერგვა. იმდაური ამბოში წავიდა. ვაი, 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 ხა ნინო პირო ვიყურებთ ეს ახლა მე რა. იცი როგორ უნდა რა ვიცი, გიჟი ხა. მიშველე. ბიჭო, რა მაინტერესებს? რას წერს ეს მიშველაძე? ვის ხელში ყოფილვარ თუ ჯერ ესეთი ჩემ ხელში არავინ არ არის. თავად განაცხადა შავნაბადაზე დამიბარა და შავნაბ ხო მივედი, აი მე და ბიძინას მანქანით წავედით სხვათა შორის, აი მინდა გითხრათ შავნაბადაზე. არ მივსულიყავი და არ დავლაპარაკებულიყავი და სისხლის ღრა გამოგვეწვია მთელ საქართველოში. ამას მეუნებით თქვენ? და თუნდაც ერთხელ კიდევ რო დაუჯერე.